sous. Là. Mm-hmm. Et Saris, autre. Noé. Ყველა ფერი იწება იქიდან რომ ჩაგიტის სივცეში ვცხოვრობთ ინფორმაცია ჩვენამდე მოდის გვიან. ჩვენ ვიფიქრეთ რომ იმდენი დღე არ უნდა დავგარკოთ და დავიწყოთ მეორე დღიდანვე. ღამეს 12 საათამდე ვიმუშავეთ არიზი და მენურცა ჩვენი ხმები აზერბაიჯანულ ენაზე ჩავწერეთ ხმის ჩამწერებით და პროექტები დამგვქონდა დიდი დინამიკები. Didi dinamikebi avighet, davdet bankanashi. Khuti sopeli gaviari, dilidan sağamonde, chveni didi dinamikebit ro khalkno saxshi unda iqavit, garet aronda gakhvidet. Es tkveni janmrtelobistvis aris zalyan mishnolovani da ase shemde. Atasobit adamianabande mivida chveni khma. Ჩვენ მოსახლეობა ძირითადად უყურებს თურქულ არხებს და იქ თურქულ არხებში სწორი ინფორმაციაც ბევრია, დეზინფორმაციაც ბევრია. Ატყუებენ მოსახლეობას, მაყურებლებს, გამოდიან ტელევიზიებში და აი ეს არ არის ნამდვილი მოვლენები, თამაშია, უბრალოდ პოლიტიკური ამბიციები აქვს და რაღაც რაღაცეები, ხო? Ამიტომაც ჩვენ კარგად გამოვიყენეთ ის ფაქტორი, რაც არის რომ მოსახლეობა გვენდობა. ჩვენი საქმიანობების ჯერათ და გვენდობიან, ამიტომაც ჩვენ ვაძლევდით სწორ ინფორმაციას. Როგორ გვიცნობენ ხო? Ოჯახის ერთ-ერთი წევრი, სანდო ადამიანი. Იმიტომ ის არის მაგალითად ელემენტალურს კეთვი რა, მაგალითად გაზ ფულს იხდის ხო? ჩეკი მოგვაქვს რომ შეამოწმეთ. Აი ის არის სწორად მაქვს გაკეთებული თუ არა. აი იმდენად არის მნიშვნელოვანი ცენტრები მოსახლეობისთვის. Თუ რამე სჭირდება, არსად არ მიდის. Arts თვითმართველობაში, arts სხვაგან პირდაპირ მოდის ინფორმაციის მისაღებად აქ რომ რა გავაკეთო. Მე ჩვენ მიმართვას ვაკეთებ, იქ უნდა წახვიდეთ, ან განცხადებას ვწერთ რომ იქ უნდა შეიტანოთ და ასე შემდეგ. Იმიტომ ეს ჩვენ მე მგონია რომ ამ 2-3 სოფლის ვართ, ის არის ყველა ოჯახის წევრი და სამდო ადამიანი.